გადაუღეთ სააკაშვილის შნირებს, სადაც მე რას მიხოთ. სამართალი კი არ არის. ყიაუდა თუკოლა რომ მიაყოფა კედელზე და ხრიტო თუკოლა. და გარი მაგათ სამართალი ესა. სიყალბე სულა ყველაფერი. მაიმურებაში რა მოდით სული. ჰა? ერთხელ არა, მეორედ არა. შეჭვეში ვერ გაასწორეს, ვერა და ვერ დაადგინოს ვინა მართალი და ვინ თქუა. 8 საათში აყარეს 60 კაცი და 7 თვის განმავლობაში ვერ დაადგენენ. არა პროფესიონალები არიან და ვერ ადგენენ. ვინ არის მართალი და ვინ ტყუან? ერთი ეტაპი ორთავე მხარეს დაარღვია საზოგადოებრივი წესრიგი. ერთნი ციხეში არიან, მეორეც დაგულაობენ. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? Lucasinia! Lucasinia! Ratu e medici! Era per me di già! Male me si tocca le lughetti! Prenda un bicchiere, la cavalla! Ah, taxi rebule mi far sulla! Supole per me! Qui mai c'è una gata! რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აი წასულ დღეებშიაც ესე აწამებენ, გვაწამებენ, მიგვიყვანენ ამ ბოტონახალს და მოგვიყვანენ და თამაშობენ, აი უნდა არჩევნებამდე უნდა გააჭიანო რომ ეს საქმე. ეს პროცესები არის უშუალოდ პოლიტიკური დევნა, ისევ და ისევ იმ ადამიანების მისამართი, ვინც არიან კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები, ჩვენ კვლავ ვითხოვთ რომ დაუბრუნონ თავისუფლებას ამ აღნიშნულ პიროვნებას, რომელიც დააკავეს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო რომ ისინი არიან კოალიციის მხარდამჭერები. ჩვენ მოვითხოვთ რომ საქართველოში იყოს სამართლიანი სასამართლო. მოვითხოვთ რომ პოლიტიკური ნება, რომელიც აქვს სააკაშვილს, არ ხორციელდებოდეს და არ იყოს ზეგავლენის მომხდენი სასამართლოზე და ასეთი პროცესები, ასეთი ძალადობრივი ქმედებები დასრულდეს საქართველოში. დღევანდელ პროცესზე უბრალოდ დაცვის მხარესა და ბრალდების მხარეს ჰქონდათ მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ დაფონდეს საპროცესო შეთანხმება აღნიშნულ საქმეზე. პირობებთან დაკავშირებით, პირობებში შეთანხმებასთან დაკავშირებით, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფ პირებთან შეთანხმებით გადაწყდა, რომ ერთკვირიანი ვადა იქნეს მიცემული ორივე მხარისთვის, ანუ დაცვისა და ბრალდების მხარისთვის, რომ ჩამოაყალიბონ საკუთარი პოზიციები. სასამართლო პროცესი გადაიდო 18 სექტემბრისთვის და ამ პერიოდში 18 სექტემბერს სისხლის სამართლის პროცესი სასამართლოს უღმა დამთავრდება.